Nuk e sa me pëtë qemo me kopre po, tradicillat, tradicillat, va, të kajnë të anërtat, pilit, e jam shë njeri, të se shë në beli, parki të në gërtë vëbit, të kësa u brebit. Shë njeri dila, të knarim, shviti, të pilisuri, një avjararis, Tilitanve të cëhella, e sakës nuk atë ikës nuk atë si cëhe. Magram, e si cëhets psa qirua, të kargia, të au cilebeli, të unda me vigot, të kurës au cilebloba, si cëhe, mze, sim cvane, buneba, qima, kari, kari shkali, belaperi, racari bunebrivi, s'belaperi, unda me vigot, dhe madlupa unda utkrat. Samqaros, rëm e s'kola peri aris, pune bashi, cima, kari. Cima cglis sakit, romelic asubtavebs biovels, atmosferos, kari, romelic pantavs, negati ur energiebs, tovli, romelic asubtavebs atmosferos, მზე, რომელიც წვავს და ანადგურებს ასევე უარყოფით ენერგიებს. აბა როგორ შეიძლება რომ არ გვინდოდეს და არ გვიხაროდეს მზე, წვიმა, ქარი და თოვლი. მოვედით ჩვენს ადგილზე. Მე ზოვებს უკვე დაუსუფთავებიათ აქაურობა, დაულაგებიათ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. თქვენ წინაშეა, უბრალოდ თქვენ წინაშე ვარ ლენორმანთან ერთად. და დღეს მინდა გესაუბროთ მის ჩანაფიქრებზე. დღევანდელ დღეს როგორ ფიქრობს? აი დღეს, კონკრეტულად დღეს რას ფიქრობს თქვენზე? Როგორ არის განწყობილი თქვენს მიმართ მისი გრძნობები, მისი ინტერესი, რას აპირებს ამ ურთიერთობაში, გასვლას თუ დარჩენას, სამომავლოდ რას აპირებს ნაკვთობა და მისი ინტერესი კიდე თავიდანვე რატომ დაიწყო თქვენთან ურთიერთობა, დღესაც რას ფიქრობს და მომავალში კიდევ რას იფიქრებს. ნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Იყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. ესე იგი, ვნახოთ აბა მისი გრძნობები პირველ რიგში. Ара, ტრადიციულად პირველი შეკითხვა, როგორ ხედავთ თქვენ ორს ლენორმანი? თქვენ ორს როგორ ხედავთ ლენორმანი? Პირველი არგანი, თითქოს ყველაფერი ძალიან კარგად არის, ძალიან მშვენივრა, ძალიან მშვიდობიანად ნაკვთობა. მეორე არგანი რა სიტყვის, როგორ დაადასტურებს ამას, ამ ურთიერთობას? აი აქ ჩანს თქვენი პარტნიორის ორ ჭოფობას, გავიდეს თუ არ გავიდეს ამ ურთიერთობაში, დარჩეს თუ გავიდეს რაღაც, აი ეს იმიტომ რომ ნახეთ გზის გასაყარი ჩანს, ხედავთ გზაჯვარედინი. კარგით, როგორ იყო თავიდან, რას ფიქრობდა ეს ადამიანი თქვენს მიმართ? ნახოთ აბა რას ფიქრობდა თქვენს მიმართ ეს ადამიანი. რას ფიქრობდა თავიდან? თავიდან ფიქრობდა, რას ფიქრობდა აბა? Аба თქვენ კითხავთ, რას ფიქრობდა თავიდან? თავიდან ფიქრობდა დაოჯახებას და ძალიან სერიოზულადაც ფიქრობდა თქვენზე. ნახოთ აბა ეხლა რას ფიქრობს ეხლა? ეხლა როგორ არის განწყობილი თქვენს მიმართ? ეხლა როგორ არის განწყობილი?
ცოტა ხანს გავუშვათ ეს მეზოებ და მე ჩადებ. ეხლა მე მაინტერესებს, რას ფიქრობს დღეს? როგორ არის განწყობილი თქვენს მიმართ და ამოვარდა ეს კარტი? ეს არის შვიდიანის ხრები. ეხლა აი ამ ეტაპზე, დღევანდელი დღიდან გამომდინარე, რაზეა ნაწყენი, რაღაც თითქოს დაძაბულია თქვენ შორის სიტუაცია. ნახოთ მისი გრძნობები აბა. მისი გრძნობები ვნახოთ და ვინ ურევია აი ამ უსიამოვნებაში. მისი გრძნობები. არ არის გამორიცხული, რომ ვიღაცა ქალბატონი მანიპულირებდეს ამ პიროვნებაზე. ვიღაცა ქალბატონი. მისი გრძნობები თქვენს მიმართ ვნახოთ, მიუხედავად აი ესეთი სიტუაციისა. მისი გრძნობები, ამას შეხედეთ, მისი გრძნობები როგორია თქვენს მიმართ? ძალიან ძლიერი. ძალიან ძლიერია მისი გრძნობები და სხვათა შორის ფიქრობს თქვენთან ურთიერთობის გაგრძელებას. ოჯახის შექმნით. ამ ადამიანს უნდა ოჯახი. ის მზად არის ოჯახის შესაქმნელად. არ უშინდება პასუხისმგებლობას, ოჯახო პასუხისმგებლობას. რაც მაგალითად ხშირად ახასიათებს მამაკაცებს, როცა ოჯახის შექმნასთან დაკავშირებით დაიწყება ხოლმე საუბარი. ნახოთ აბა თქვენი წინადადება დაოჯახებასთან დაკავშირებით, რა რეაქცია ექნება მას? ამას შეხედეთ. რა რეაქცია ექნება მას? მე მგონი ხედავთ, რაც დაკავშირებულია ფუძესთან, ოჯახთან, ექნება ძალიან ისეთი კარგი, ადეკვატური პასუხი. რა თქმა უნდა, კი. მას მხოლოდ გაეხარდება. და ვნახოთ ახლა ამ ურთიერთობაში. აი მოწინააღმდეგე, მოშურნე ადამიანებს როგორ ხედავს ტარო? მოშურნე ადამიანები. მოშურნე ადამიანები თქვენ ნაკლებად კავშირით. ნაკლებად ყავთ, მაგრამ აი ეს ერთი ქალბატონი, რომელსაც არ უნდა რაღაც ეს ურთიერთობა, ის ერთი ქალბატონი არის. Ну, араушас этот ადამიანს რაღაცნაირად შეაყვარებ თავს და პოზიტიურად განაწყობ იმედია. როგორი ენერგეტიკით შემოვიდა ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში? პოზიტიური თუ ნეგატიური, აბა ვნახოთ. რა თქმა უნდა, პოზიტიური, ამას შეხედეთ, 10-იანი მონეტები და წინ კიდევ გაქვს თქვენ ბევრი ბევრი პოზიტივები ამ ადამიანთან ერთად. დაფარული ინფორმაცია, რომელიც ჯერ თქვენთვის არ არის ცნობილი, მაგრამ ის შეიცავს ძალიან ძალიან ნათელ ინფორმაციას სიხარულებს და ბედნიერებას თქვენთვის. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივა, ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში. რაღაცის გამო და განთავისუფდეს თქვენი აი ეს ეხლანდელი, აი იცით რა არის, ყველაფერში არის რაღაცა ნეგატივი, ხო? როცა ბედნიერად გრძნობენ თავს ადამიანები, სწორედ მაშინ არის ჩასაფრებული ნეგატივიც, რომ რაღაცნაირად გაუფუჭოთ ამ ადამიანებს აი ეს კარგი პოზიტიური ურთიერთობა. აი ეს ნეგატივი, ყველანაირი ნეგატივი გადის თქვენგან და დაისადგურებს თქვენს ურთიერთობაში. აბა ვნახოთ რა. ამას შეხედეთ. თქვენი დაოჯახება, ხალხო, თქვენი დაოჯახება. აი, პირდაპირ ამოვიდა. ესე იგი, რაღაცა ნეგატივი უნდა გავიდეს თქვენი ურთიერთობიდან, გასუფთავება ხდება. აი, ყოველგვარი მოშურნეებისაგან თუ მტრებისაგან თუ რაც არის, უარყოფითი ენერგიებისაგან და ვენი ურთიერთობის დაგვირგვინება ჩანს, აი ასეთნაირად დაოჯახებით. დიდი ენერგიები ტრიალებს, სამყაროს თანადგომა მაინტერესებს. სამყაროს თანადგომა აქ არის, რვიანის თასები. სამყაროს თანადგომაც არის, რა თქმა უნდა. ეჭვი არ მეპარება, რომ იქნება სამყაროს თანადგომა. ეჭვი ამით არ შეხოთ, ორი აირია ინფორმაციები. და რასაც თქვენ ისურვებდით, აბა ვნახოთ, რასაც თქვენ ისურვებდით ამ ურთიერთობაში. როგორ ხედავს ტარო აი ამას? რასაც თქვენ ისურვებდით არის ეს და ამოდის ეს. თქვენ ისურვებდით ამ პიროვნებაზე დაოჯახებას და ამოდის ეს. თქვენ ვინც მიყურებთ ახლა?
ვინც მისმე თქვენთვის არის ეს ინფორმაცია. ძალიან მიხარია მე თქვენს მაგივრად, რა თქმა უნდა. ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ. ვიღაც ის ინფორმაცია მომაწოდა ტარო, ორაკულმა უბრალოდ, ორაკული უფრო მეტია ზოგჯერ ვიდრე ტარო. უფრო მეტყველია. და ვიღაც ის ინფორმაცია დაიჭირა. ტარო, რაღაც Wi-Fi-ის პრინციპით, რაღაც აი ეს ძალიან მიყვარს ხოლმე შედარება, მაგრამ მართლაც მასია, იმიტომ რომ ეს ხო საჯარო გაშლა. თქვენ ბევრი ხართ, ბევრი მისმენთ, ბევრი მიყურებთ. რაღაც კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია მომაწოდა. აი დღეს, აი ახლა ამ დილით. ჩას ინფორმაცია დაოჯახების პერსპექტივით. ძალიან მიხარია, ხმესვა ბედნიერად გამყოფო, შემოკარგებო. პერსონალურად გაშლის მსურველთათვის შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოესურვება აი ასეთი ინფორმაციის მიღება, რაღაც ურთიერთობაში რაღაც საკითხების გარკვევა. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. და ამირეკეთ დამინესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენ შემოთავაზებთ შეკითხვებზე და საკითხზე. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებთ გავრთულებული, ანუ შეიარაღებული. გეცოდინებათ ამ ურთიერთობაში დააჩეთ თუ გახვიდეთ. და ბევრი რამე გეცოდინებათ და ბევრი რამის გაიგებთ. თუმცა ამ ყველაფერზე პასუხი უკვე გაქვთ თქვენ. თქვენ თქვენ ცნობიერ თუ შეეკითხებით. მაგრამ რა არის ისიც? ადამიანები იმდენად დაშორდნენ სამყაროს და იმდენად ცხოვრობენ მატერიალური სურვილებით და მატერიალური ცხოვრებით, რომ ეს ქვეცნობიერი, ქვეცნობიერს ვეღარ იგებენ, ვეღარ უგებენ ქვეცნობიერს, რა არის დალექილი ამ ქვეცნობიერს და რას კარნახობს ქვეცნობიერი. მესამე თვალი, ინტუიცია, ვეღარ იგებენ ადამიანები და იმიტომ მომართავენ ტაროს. ამიტომ შემოკარგებო, ილოცეთ, ლოცვები, მედიტაციები, დაგეხმარებათ სამყაროსთან დაახლოებაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი თქვენთვის. რომ აღდგეს ეს ღვთიური ენერგიები, ღვთისმადლი და იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. და გაიხსნას ეს ენერგეტიკული არხები, როგორც ფინანსური მიმართულებით, ასევე პირად საკითხებში. გაგეხსნათ, ასე ვთქვათ, ბედი. ასეთნაირად ჩვენი დღევანდელი აი საჯარო გაშლა მივახვდა დასასრულს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა. ბედნიერი დღეები ქონოდით. მომავალ შეხვედრამდე.